სისხლიანი ბანერები დედაქალაქის შემდეგ რეგიონებშიც გამოჩნდა. ბათუმელებმა დღეს საკუთარ ქალაქში იხილეს სიძულვილის ენის შემცველი პლაკატები. რა კამპანია მიმდინარეობს, რას ამბობენ ადგილობრივები და როგორ აფასებენ პროცესს ოპოზიციის წარმომადგენლები? თამარ თედიაშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. თამარ, გისმენთ. დიახ, თამარ, თბილისის შემდეგ უკვე ბათუმის ქუჩებშიც გამოჩნდა სისხლიანი ბანერები. ქართული ოცნება ამბობს, რომ ამით ის ქართველ ამომრჩეველს ახსენებს წინა ხელისუფლების ჩადენილ დანაშაულებს, ხოლო ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის ქართული ოცნების სისუსტის გამოვლინება. მას მართველ პარტიას საკუთარ ამომრჩეველთან სათქმელი არაფერი აქვს, ის აგონიაშია და მხოლოდ სიძულვილის ენით ახერხებს ამომრჩეველთან კომუნიკაციას. მაშინ, როდესაც ქართული ოცნება ოპოზიციას და ამომრჩევლებს სისხლიან 9 წელს ახსენებს, თავის მხრივ ბათუმში ოპოზიციონერები ამბობენ, რომ სწორედ იმ სისხლიანი 9 წლის თანამონაწილე ჰყავს ბათუმში მერობის კანდიდატად ქართულ ოცნებას. გეტყვით, რომ არჩილ ჩიქოვანი იყო 2003-2012 წლებში ძალოვანი უწყების თანამშრომელი. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ის იყო მეგის ქარდავას დასაყრდენი ძალა და კომიკურია, რომ ქართული ოცნება სწორედ საკუთარ ამომრჩევებთან სწორედ სიძულვილის ენით საუბრობს და თვითონ არ ითვალისწინებს საკუთარი კანდიდატების დაყენების დროს ამ საკითხს. ცუდი ამაში არის ის, რომ ბათუმი განსაკუთრებული ქალაქი იყო ამ მხრივ, მეტი პოლიტიკური კულტურის მატარებელი და ასლან აბაშიძის დროსაც კი სიძულვილის ეს მასშტაბი არ იგრძნობოდა ამ ქალაქში. ეხლა მე მართლა მაინტერესებს, ქართული ოცნების შტაბმა ვისთვის გააკრა ეს ბანერები ბათუმში? ეს არის მათი, ასე ვთქვათ, სტილი, რომ სიძულვილის ენით ელაპარაკოს თავის ოპონენტებს და საზოგადოებას დაანახვა კიდევ ერთხელ, თუ რა ძალა წარმოადგენს ქართული ოცნება. ასეთი სახის მეთოდები უკვე აღარ თამაშობს, აღარ იწევს უკვე რა, ისეთ აღარ ერიკეთ უკუ რეაქციას იწვევს და დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება აი ამ სიძულვილის ენას თავისებურ პასუხს გასცემს 2 ოქტომბერს. ქართული ოცნებას დღეს გონია, რომ ამ ყველაფრით ის შეძლებს, რომ ადამიანებს, რომლებსაც დღეს ძალიან უჭირს ამ ქალაქში, ადამიანებს, რომლებსაც უამრავი სოციალური პრობლემა აქვს, ამითი მოუგვარდება მათ პრობლემა. ამიტომ ჩვენ 2 ოქტომბერს რეფერენდუმზე ერთად უნდა დავასრულოთ და ეს სიძულვილის ენა. ქართული ოცნება ვაბანგზეა წასული პირველი, იმიტომ რომ მეტი კანდიდატი ვერ მოძებნეს ვიდრე მეგის ქარდავას დასაყრდენი ძალისა, არჩილ ჩიქოვანისა. მეტი კანდიდატი ვერ მოძებნეს ვიდრე იმ ადამიანისა, რომელიც ყველანაირ ბინძურ და სისხლიან საქმეში იყო ბათუმში გარეული და ამის შემდეგ კიდე ცდილობენ, რომ დანაშაული სხვას გადააბრალონ და ისრები სხვა მიმართულებით მიმართონ. სისხლიანი ბანერები ბათუმში გუშინ გამოჩნდა. მე გეტყვით, რომ 2020 წლის არჩევნებისგან განსხვავებით წლევანდელ ბანერებზე გარდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებისა დაემატა ქართული ოცნების მაღალჩინოსანიც ბათუმში ბანერებზე გამოჩნდა გიორგი გახარიაც.